ყველა პერიოდში ბევრი ვისაუბრეთ კრიზისზე, პანდემიაზე, დახურულ ბიზნესებზე და იმ გზებზე, რომლის მეშვეობითაც უნდა გადავრჩეთ. თუმცა ამ კორონავირუსულ არეულობაშიც კი ხდება კარგი ამბები და ახლა მინდა სწორედ მათზე მოგიყვეთ. მაგალითად, ერთ-ერთი პოზიტიური სიახლე არის ის ფაქტი, რომ პანდემიის მიუხედავად დედაქალაქში ახალი ობიექტები იხსნება. მათ შორისაა აბაშიძის 22 ნომერში მდებარე ფაქტობრივად ისტორიული ტარტინი, რომელიც 10 წლის წინ გაიხსნა პირველად, თუმცა პრობლემების გამო ის დაიხურა და დღეს, როდესაც სამყარო ყველაზე დიდი გამოწვევის წინაშე და უხილო მტერს ებრძვის, ტარტინი თავის ადგილს დაახლოებით 3 დღის წინ დაუბრუნდა. დაბრუნდა იქ, სადაც ელოდებოდნენ უყვარდათ და მოგონებებსაც აგროვებდნენ. რატომ არის განსაკუთრებული და ნოსტალგიური კაფე და როგორია მათი სამომავლო გეგმები, მის დამფუძნებელ სალომე კობახიძეს პირადად ვესაუბრე უქმეებზე და დეტალებსაც სიუჟეტში მოგიყვებით. რა შეიძლება იყოს უფრო მეტად ფრანგული, ვიდრე პარიზში ხელოვანთა უბნად ქცეულ მონპარნასე ან მონმარტზე კაფეში, სადაც ერთ დროს ჰემინგვეი, ჰენრი მილერი და სკოტ ფიჯერალდი იკრიბებოდა იქ ცხელი კრუასანის გასინჯვა და თან ხალხის თვალიერება იქაური ამბების მოსმენა, ანდაც პრესის გაცნობა. ალბათ მთავარი ფრანგული ხიბლით სწორედ ეს არის, ხოლო თუ კი უცებ ქალაქიდან გაუსვლელად დროებით საფრანგეთში მოგზაურობას გადაწყვეტ, მაშინ აი აქ უნდა მოხვიდეთ. ტარტინი ამ სიტყვას სიყვარულის ქალაქში ხშირად მოისმენ. საქართველოში კი აბაშიძის ქუჩას დაუკავშირდა და 10 წლის შემდეგ მოგონებებად ქცეული კაფე თავის ადგილს დაუბრუნდა. იქ, სადაც ელოდებოდნენ, ემოციებს აგროვებდნენ და უზიარებდნენ ერთმანეთს, ხოლო თავად სახელი ქართულად ითარგმნება ასე: სენდვიჩი. 10 წლის წინ ტარტინი გაიხსნა პირველად აი აქვე. მეორე ობიექტი ქონდა მეიდანზე. სამწუხაროდ, ნუ 2 წლის წინ აქ აბაშიძეზე დავიკეტეთ და შენარჩუნდა ის დიდი ტარტინი მეიდანზე. კოვიდის გამო სამწუხაროდ დავიკეტეთ. გვეგონა რომ ტარტინი აღარ იქნებოდა აღარასდროს და შევძელით ჩემმა ბიზნეს პარტნიორმა გადაწყვიტა რომ უნდა გავიხსნათ და დაუბრუნდეთ ამ ჩვენ ძველ უბანს. როგორც კი ფეხს ფარდულს გადმოაბიჯებთ განსხვავებულ გარემოში მოხვედრის შთაბეჭდილებას პარიზის ხედით გაწყობილი ვინტაჟური ინტერიერი ქმნის, სადაც ყველაფერი ხელით არის ნაკეთები. ამას ემატება ფრანგული აქცენტები, ენა და სამზარეულო, რომელიც ერთიანობაში სხვა საუკუნეში ქალაქში და მოგონებებში გამოგზაურებთ. აქ შეხვდებით საუკუნეების წინანდელ მასივარს, ფოტოებს და ფირებს, რომლებიც ჩვენამდე მოაღწიეს და 21 საუკუნეში სულ სხვანაირად გაცოცხლდნენ. სიძველისა და თანამედროვეობის ოსტატური შერწყმა კი იდეალურ სინთეზში ადგილობრივ ქართულ ტრადიციებთან, კულტურასთან და სტუმართ მასპინძლობასთან. ამიტომაც არის, რომ ტარტინში მოსული სტუმრებისთვის მასპინძლები ადრიანი დილიდან გვიან საღამომდე ისეთ მენიუს და გარემოს ქმნიან, რომელიც დღის შესაბამის მონაკვეთსა და განწყობას შეეფერება. აქ ნახავთ ლეპტოპით შეიარაღებულ ახალგაზრდებს, ოჯახს მცირეწლოვანი შვილებით, ხოლო უფრო საღამოსკენ უცხოელ მეგობრებს ღვინით და გაპრანჭულ წყვილებს ყვავილებით. ასე ხდება, როდესაც სიყვარულის ქალაქს ქმნი ერთ პატარა კაფეში და თან არც მშობლიურ ქართულს ივიწყებ, როცა გიყვარს საქმეც და ის იდეას, რომელიც მიზნად გაქვს დასახული. ძალიან დემოკრატიული ადგილია, არავინ არ უყურებს ერთმანეთს, ესე ვთქვათ, და როგორც სახში, აი ეს მე ესე მეონებიან, როგორც სახში ისე გრძნობენ თავს. შეიძლება ყავაზე შემოვიდეს და მერე გადავიდეს ლანჯზე ან მოგვიანებით მოვიდეს და ერთი ჭიქა ღვინო. Ну, აი ეს რაც პარიზში ან საფრანგეთში ხდება, როცა ადამიანი ჯდება კაფეში და თავისთვის ან კითხულობს, ან ანუ ვცდილობთ, რომ ეს გარემო იყოს ისეთი, რომ ადამიანმა იგრძნოს თავისი თავი კომფორტული. ასე რომ, თუ კი თბილისში აბაშიძის ქუჩაზე მოხვდებით და თქვენს ყურადღებას პატარა კაფე მიიქცევს ორიგინალური ინტერიერის დიზაინითა და სახელით, აუცილებლად შეიარეთ, რადგან თქვენ პირდაპირ პარიზის გულში აღმოჩნდებით. ეს ტარტინის ჯერ პირველი ობიექტია, რომელიც პანდემიის მძიმე პერიოდში დაიბადა, თუმცა გეგმები დიდია და წლებთან ერთად დედაქალაქის სხვა ქუჩებზეც აპირებენ გაფართოებას. შემდეგ რეგიონებში და მერე იქნებ პარიზამდეც ჩავიდეს ფრანგულ-ქართული კაფე ტარტინი.
სტუმართან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, რა სირთულეების გადალახვა მოუწიათ და რატომ გადაწყვიტეს მძიმე პერიოდში ახალი საქმისთვის მოეკიდათ ხელი? რა უნდა გავითვალისწინოთ ახალი კვების ობიექტის გახსნისას და საერთოდ როგორ ვაქციოთ ოცნება რეალობად? კითხვებზე კაფე ტარტინის დამფუძნებელი სალომე კობახიძე გვიპასუხებს, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. დილომშთობის მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ, სალომე. დავიწყოთ, რა წინაპირობები ახლდა ხელმეორედ ტარტინის გახსნას, თუნდაც აი მძიმე პერიოდში, როდესაც პრინციპში არც გვირჩევენ ახალი ბიზნესის გახსნას და ხელის მოკიდებას, თქვენ გადაწყვიტეთ, რომ ხელმეორედ გახსნათ ტარტინი. რა გზა გამოიარეთ აქამდე? მოგესალმებით, მოგესალმებები მაყურებელს. რა თქმა უნდა, ის სწორედ ახსენეთ, რომ ცოტა უცნაურია ამ პერიოდში საერთოდ იფიქრო ან რაღაც მოთხოვნილება ქონდეს, რომ რამე გააკეთო. თუმცა, როგორც ახსენეთ სიუჟეტში, ჩვენი ისტორია არის უკვე 10 წლის ისტორია და რაღაც მიზეზების გამო ჯერ მართლა ჩემი ბიზნეს პარტნიორს უნდოდა ძალიან გადარჩენა ამ ობიექტის და რაღაცა დრო გავიდა და ჩემმა მენეჯერმა იპოვა ზუსტად იმ პირველი ტარტინის გვერდით ეს ობიექტი და რაღაცნაირად ჩავთვალეთ, რომ ეს არ ხდება ტყუილა და რამენაირად უნდა მოახერხოთ ისევ გახსნა და ისევ რაღაცა საქმის გაგრძელება. სალომე, მე მესმის, რომ ტარტინს საკუთარი სიტყვა აქვს, უკვე ნათქვამი როგორც დედაქალაქში, ასევე განსაკუთრებით აბაშიძის ქუჩაზე, სადაც ძალიან ბევრი კონკურენტია რეალურად, ბევრი კვების ობიექტი არის ამ ქუჩაზე. როგორ აპირებთ კონკურენციის გაწევას მათთვის? რა არის თქვენი მთავარი ნიშა და კონკურენტული უპირატესობა, რომელსაც დაიჭერთ ბაზარზე? იცით რა, კონკურენცია კარგია, საერთოდ მე მომწონს. კონკურენციის აი ნეგატიურად ვერ უყურებ. ყველას თავისი სიტყვა აქვს სათქმელი, ეს იქნება ცნობილი ბრენდი ან რამე გამოგონილი. პირიქით, ამ სტიმულს მაძლევს ყოველთვის და მე მგონი ტარტინს არ უნდა შეეხოს რამე რაღაც ნეგატიური, იმიტომ რომ თავისი ნიშა აქვს, თავისი მართლა ისტორია აქვს. ახლა კიდე გააგრძელებს ამ ისტორიად შეიძლება სხვანაირად, იმიტომ რომ ამ კოვიდის მერე ბევრი რამე შეიცვალა ადამიანის ფსიქოლოგია, რაღაც არ ვიცი, ბევრი რამე იცვლება, ამას დავინახავთ და მე მგონი ეგ პირიქით სტიმულს გვაძლევს, რომ უკეთესი და კარგი გაკეთდეს და რამე გაკეთდეს ისეთი ტარტინთან ახლოს, რომელიც აი შეიძლება მიბაძოს კიდევაც. შეიძლება კიდევ ერთი ფრანგული სიმსე გაიხსნას. სალომე, მე მესმის, რომ რთულია უკვე 3 დღე არც გახსნილი ხარ და აი ადრეულ პერიოდში რთულია ციფრებზე და რიცხვებზე საუბარი, თუმცა მაინტერესებს დაინტერესება, როგორი არის ამდენად მოდიან ადამიანები კაფეში და აი ეს ნოსტალგიური ეფექტი რამდენად აქვს მის გახსნას ძველ ტრადიციულ აბაშიძის ქუჩაზე. იცით რა, ჩვენ რო ვარემონტებდით ამ ადგილს და ჩვენი ხელით ვაკეთებდით, უკვე ძველი მომხმარებლები და მეგობრები ძალიან ხარს გვიჭერდნენ, ძალიან ბედნიერები იყვნენ და აი რო გავიხსენით, ცოტა მოულოდნელად გავიხსენით, არ ვაპირებდით ესე 2 დღის წინ, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება აი უბრალოდ შემოვიდნენ, არც ყავა არ დაულევიათ არაფერი, მაგრამ აი მოვალთ და აი ძალიან ბედნიერი რაღაც ემოცია წამოვიდა. მინდა გითხრათ, რომ ახალი კაფესთვის, იმიტომ რომ ესე უნდა უყუროთ, რა მნიშვნელობა აქვს ხალხმა იცის ტარტინი, ძალიან კარგი შედეგია. ახლა ციფრებზე ცოტა არარეალური იქნება მე, რომ იმიტომ რომ პატარა ადგილია ძალიან, ამინდიც ხელს არ გვიწყობდა, მაგრამ ძალიან კმაყოფილები ვართ იმ შედეგით, რაც დაგხვდა უკვე დღეს მესამე დღეა და თუ ესე გაგრძელდა, კარგად იმუშავეთ. სალომე, მე სპეციალურად სიუჟეტში არ გავამახვილე ყურადღება მენიუზე და კონცეფციაზე, რომელიც მინდა რომ თქვენ გამოვისმინოთ. რა დახვდება მოსულ სტუმარს ტარტინში, რას თავაზობთ? ესე იგი, აუცილებლად საუზმე, იმიტომ რომ საფრანგეთში საკმაოდ მნიშვნელოვანია საუზმე.
ჩვენი სამზარეულო არის უფთა ფრანგული ტრადიციული სამზარეულო. ეგ რას ნიშნავს? აი, რაც კაფეში დაგხვდებათ პარიზში, დაახლოებით იგივე ტიპის. დიდად რო გითხრათ, რომ ქართველებს მორგებული არის? არა, როგორც იციან ხოლმე, მაგრამ აი მართლა ვინც იცის პარიზი და ვისაც უყვარს, ეს იქნება კროასანი, კროკმუსიო, ის დახვდება ნამდვილად. არა გვაქვს არანაირი ეს ნუველ კუიზინს რო ეძახიან, აი რაღაც ექსპერიმენტებს არ ვაკეთებთ არანაირად. ჩვენ ვიჭერთ ამ ნიშას ტრადიციულ ფრანგულ სამზარეულოს. სალომე, რა უნდა გაითვალისწინონ ადამიანებმა, რომლებიც ახლა გვიყურებენ და უმდათ მაგათად კვების ობიექტის გახსნა? რა სირთულეების გადალახვა მოუწევთ მათ? რა ტიპის რჩევები და რეკომენდაციები შეგიძლიათ მისცეთ მათ? როგორ დაიწყონ ბიზნესი თუნდაც აი ამ მძიმე, ეკონომიკურად მძიმე პერიოდში? თავარი არის, რომ იცოდნენ რა უნდათ ზუსტად, რაღაცნაირად ხელმოწერა იყოს, არ მიედონ მოედონ ყველაფერს. სტატისტიკურად რაღაც ბიზნეს პლანის მომზადება ცოტა რთულია ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ მონაცემები ზუსტი არა გვაქვს და გარდა პანდემიის ძალიან რთულია დაგეგმო რამე, მაგრამ დიდი შრომა, მე მგონი, არ უნდა შეეშინდეთ შრომის, თვითონ ჩაერთონ ამ პროცესში. ეს რემონტი იქნება თუ თქვენ საკუთარი ხელებით გაქვთ ხო? ჩვენ ნამდვილად, მე და კი ჩემი მენეჯერი საკუთარ ხელებით. ეს კიდე იცით რა, თქვენ პერსონალს უნდა ჩართოთ ამ პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველა ეტაპი გაიარონ, რომ მიხვდნენ, რომ მე მარტო ჩემი არ არის, მთელი ჩემი გუნდის არის ეს ადგილი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელმოწერა იყოს. იცით რა, მე მომწონს სადმე რომ მივდივარ კაფეში ან რესტორანში, რომ ვიგრძნო აი სად ვარ, აი ჩინურ რესტორანში ვარ, ქართულ რესტორანში ვარ, რაღაცა ხელმოწერა იყოს. და ეს იგრძნობა მხოლოდ როცა ადამიანი მარტო ფულისთვის არ აკეთებს, ამას აკეთებს პირველ რიგში იმისთვის, რომ ეს ხანგრძლივი იყოს, ხარისხიანი იყოს და სიყვარულით იყოს გაკეთებული, ესე ვთქვა. და ბოლო კითხვას დაგისმოთ, სამბოლო გეგმები მაინტერესებს, სად გეგმავთ გაფართოებას, როგორ გეგმავთ გაფართოებას და სად უნდა ველოდოთ მეორე და მესამე ტარტინის ობიექტს და თუ გეგმავთ, რომ უკვე ქსელური გახდეს? ქსელური ყოველთვის გვინდოდა, რომ გამხდარიყო, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ცოტა რთულია ამის თქმა. რა თქმა უნდა, ქსელად გვინდა თბილისის სხვადასხვა უბნებში, რომ აი პატარა ტარწინები გავაკეთოთ. ძალიან მინდა რეგიონზეც ვფიქრობ, იმიტომ რომ მე მგონი იქაც ცუდი არ იქნება, რომ მივცეთ საშუალება ვინც რეგიონში ცხოვრობს, რომ იმასაც გონდეს და აგემონოს ფრანგული სამზარეულო. თუ გამოგვივა, ძალიან გამიხარდება. წარმატებებს გისურვებთ, ყველაფერი გამოგივათ აუცილებლად. მაყურებელს შევახსენებ, რომ სალომე კობახიძე კაფე ტარტინის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ.